ჩინეთმა საქართველოს მოქალაქეებისთვის უვიზო მიმოსვლის გადაწყვეტილება მიიღო. მართველი გუნდის შეფასებით უვიზო მიმოსვლა სავაჭრო ეკონომიკის გაძლიერებას კიდევ უფრო ხელს შეუწყობს. ჩუმლახში საწარმოს კეთილი და პატიოსანი დამფუძნებელი იოსებ მანჯავიძე სიახლეს მიესალმება. მისი მოლოდინი არის, რომ ჩინეთის ბაზარი ქართული მეწარმეებისთვის მომგებიანი გახდება. ექსპორტის სტატისტიკა გაუმჯობესდება და ქართული პროდუქციის პოპულარიზაცია შეუწყობს ხელს. Metis și sazelbubebi, gacteba, cine te-a nurtit, obidan gaudi, ne-am dorit, cine te-a nurtit, oba și preferințe, biga gocnia, cu ec nevșori, sau ce rohe se culebi, sau ce spali, sau ce rohe se culebi, scoșta, a cine gaudi nare, ide u proga, adul deba, urtiert oba, misla musla, a se ve picroptrom, cargi, icneba, rodesac, mohteba, u cu ec turistul urtiert oba, sam cuthit, im dorit, am de nimeni turisti și მოვა საქართველოში გაეცნობა ჩვენს კულტურას, ასევე გაეცნობა წარმოებებს, თუ რა ხდება, როგორ ვითარდება ქვეყანა, ესეც კიდევ უფრო მეტ საშუალებას მოწესს იმისათვის, რომ პოპულარიზაცია მოხდეს ჩვენი პროდუქციის ზოგადად. ჩვენ ხე როდესაც ჩვენ მაგალითად მეორეჯერ ვიყავით, უკვე შარშან იყო კიდევ ერთი გამოფენა ჩინეთში გახლდით და იქაც რაღაც ურთიერთობები ჩამოგვიყალიბდა გამოფენის შემდგომ და ეხლა კიდე უფრო ეს უვიზო მიმოსვლა საშუალებას მოგცემს, რომ უკვე უფრო მარტივად ჩავიდეთ, უკვე უშუალოდ შევხვდეთ პარტნიორებს, უფრო ვესაუბროთ, ჩვენით რომ ნახოთ იქ როგორ მუშაობს, რა პრინციპით ხდება ზოგადად, ესე ვთქვათ, რითეილი გაყიდვები როგორ ხდება და უფრო მარტივია ურთიერთობა.